ვადგინეთ სამეგრელო ზემოსვანეთის ახალი გუბერნატორი. მე იმედი მაქვს, რომ ახალი გუბერნატორი შემოიტანს დამატებით დინამიკას რეგიონის განვითარებაში. მე შეხვედრაზე ვთქვი და თქვენთანაც დიდი სიამოვნებით გავიმეორებ, რომ სამეგრელო ზემოსვანეთს, როგორც რეგიონს, გააჩნია დიდი პოტენციალი იყოს უფრო განვითარებული, იყოს უფრო კომფორტული საცხოვრებლად მისი მოქალაქეებისთვის და ყველაზე დიდი პასუხისგებლობა, რაც აკისრია ამ რეგიონს, გახლავთ ის ჩვენი გამყოფი ხაზი, საერთოდ კივილი და აფხაზეთი, რომელიც გვავალდებულებს საქართველოში ვიყოთ ყველაზე კარგები, ყველაზე წარმატებულები, ყველაზე განვითარებულები პირველ რიგში ეკონომიკაში და სხვა სოციალური მიმართულებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ძირითადი გამოწვევა და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს წლებში ჩვენ ამ გამოწვევას თავს გავართვით. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ეს უნდა გახდეს ყველაზე განვითარებული რეგიონი ჩვენს ქვეყანაში. მადლობა. მადლობა.